და სიახლეებს გაგაცნობთ. კომპოზიტორის, პიანისტის და პედაგოგის ნოდარ გაბუნიას 80 წლის იუბილესთან დაკავშირებით ახალ ფესტივალს ჩაეყარა საფუძველი. ნოდარ გაბუნიას სახელობის პირველი საერთაშორისო მუსიკალური კონკურსი და ფესტივალი ხელოვნების აკადემიან და პიანისტმა ვალერიან შიუკაშვილმა დააფუძნა. ღონისძიება გუშინ საზეიმოდ გაიხსნა. ევგენი მიქელაძის სახელობის მუსიკის ეროვნულ ცენტრში გამართულ კონცერტში მონაწილეობა მიიღეს ცნობილმა ქართველმა და უცხოელმა მუსიკოს შემსრულებლებმა. ნოდარ გაბუნიას სახელობის საერთაშორისო ფესტივალის მხარდამჭერია კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრო. 64 მონაწილე არის სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩამოსული და საინტერესო არის ის, რომ საქართველოს რეგიონებიდანაც არის ჩამოსული, რაც ნიშნავს იმას, რომ ბავშვები მუშაობენ მთელი ზაფხულის განმავლობაში და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ და ძალიან გულშემატკივრობ ქართველ მონაწილეებს. გახსნაზე მიიღე მონაწილეობა, ვიმღერე სამსონი და დალილას ოპერა, სენსანსის ოპერიდან სამსონი და დალილა, მომიწია ჟიურიში, რომ დავწერე ჟიურის წევრებთან მათ გვერდით. და ბედნიერად თვლი თავს, ვინაიდან საქართველოში ვარ.